Ცოხალ ძლიერი ქარი იყო დედაქალაქშიც, უამინდობა პრობლემების შექმნა. Რამდენიმე ადგილას მოგლიჯა ხეები. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი ორი რეისი ვერ შესრულდა. ინგა შანიძე გორთვება პირდაპირ ეთერში. ინგა, რა ხდება ახლა აეროპორტში? Ნუცა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დღის განმავლობაში აეროპორტში რეისები ჩვეული განრიგის მიხედვით შესრულდება. Მე გეტყვით, რომ გადაიდო ერთი რეისი და გაუქმდა ერთი რეისი ძლიერი ქარის გამო. Ეს გადაწყვიტა კონკრეტულმა ავიაკომპანიამ, რომ გაიუქმებინა ერთი და გადაედო ერთი რეისი. Თუმცა, როგორც ჩვენთვის არის ახლა ცნობილი, დღის განმავლობაში აღდგება გადადებული რეისი და ის შეასრულებს ფრენას. ხოლო რაც შეეხება სხვა რეისებს, ისინი ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებენ ასე ვთქვათ ფრენას და მათ უამინდობა ასე ვთქვათ არ შეეხება. ასევე გეტყვით, რომ ძლიერი ქარის გამო თბილისში ქარმა რამდენიმე ხე მოგლიჯა და დაზიანდა რამდენიმე ავტომობილი და სადენები. რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, რომელსაც შესრულდება გადადებული ფრენები, ამ დროისთვის უცნობია. თუმცა, როგორც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია, გადადებული რეისი დღეს აუცილებლად შესრულდება.